საქმის ძალჩა საქართველოს ხელისუფლების მიერ უპასუხოდ დატოვებულ დახმარების თხოვნებზე საუბრობს. საქართველოში უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა ანდრეი კასიანოვმა დღეს წლის შემაჯამებელი ბრიფინგი გამართა. კასიანოვმა თქვა, რომ საქართველოს მთავრობას გენერატორებითა და ტრანსფორმატორებით დახმარების თხოვნით ერთი თვის წინ მიმართეს, თუმცა დადებითი პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. Ucraina ამჟამად უკიდურესად სჭირდება დახმარება ელექტროენერგეტიკული სისტემის აღდგენაში, გენერატორებიდან და ტრანსფორმატორებიდან დაწყებული, რათა უზრუნველყოთ განათება საავადმყოფოებისთვის, სახლებისთვის და სკოლებისთვის. კრემლის არაადამიანები და ჯარლათები გულწრფელნი არიან თავიანთ განზრახვაში, მათ უნდათ გაანადგურონ უკრაინელების სიცივით. ერთი თვის წინ ჩვენ მიმართეთ საქართველოს მთავრობას შესაბამისი თხოვნით, თუმცა სამწუხაროდ დადებითი გადაწყვეტილება დღემდე არ მიგვიღია. Andrei Kasianovma aseve ganatskhada, rom Rusetis parto mashtabiani agresiis daqebis dghidan mravalritskhovani tkhovnis miukhedavat Ukrainas ar miugia pasukhi. Sakartvelos tavrobisagan Ukrainisatvis iaragis sabrzolo masalisa da rogorc samkhedro aseve ormagi danishnulebis sva teknikis mitsodebastan dakavshirebit. Misi shepasebit sakartvelosatvis samkhedro dakhmarebis tkhovna srulad gamartlebuli ia, radgan Ukrainam 1993 da 2008 qlis omebshi sakartvelos didi humanitaruli samkhedro teknik politicuri dahmareba gauția. სამწუხაროდ რუსეთის ფართომასშტაბიანი აგრესიის დაწყების დღიდან მრავალრიცხოვანი თხოვნის მიუხედავად ჩვენ არ მიგვიღია პასუხი საქართველოს მთავრობისგან. უკრაინისთვის იარაღის საბრძოლო მასალისა და როგორც სამხედრო ასევე ორმაგი დანიშნულების ტექნიკის მიწოდებაზე. თუმცა ჩვენ ყოველთვის გულწრფელი და ღია ვიყავით ჩვენს განზრახვაში. ჩვენ გვჯერა, რომ სამხედრო დახმარებისთვის უკრაინის მიმართვა მოწმე საქართველოსადმი იმ დროს, როდესაც საუბარი მიდიოდა გადარჩენაზე, სიცოცხლესა და სიკვდილზე, სრულიად გამართლებული, სამართლიანი და აუცილებელი იყო, რადგან ერთ დროს უკრაინის მთავრობა დაეხმარა ქართველი ტოლვილების ევაკუაციაში სვანეთის მთებში, გაუწია საქართველოს უძლიერესი ჰუმანიტარული, ასევე სამხედრო, ტექნიკური და პოლიტიკური დახმარება საქართველოს მთავრობას 2008 წელს. Kasianovis tkmit dges 6 dekembers Ukrainis sheiaragebuli zalebis dges Ukrainisa da Sakartvelos gmirebis kuchebis gaxsna ikneboda kargi shesadzlebloba rom pativi miegot Ukraineli da Kartveli jariskatsebisatvis, tumtsa Tbilisis sakrebulosagan arts amaze miugiat pasuxi. Ჩვენ დღემდე არ მიგვიღია ოფიციალური პასუხი თბილისის საკრებულოს თავმჯდომარისგან განმეორებით ოფიციალურ მოწოდებაზე, რათა აღნიშნოთ უკრაინისა და საქართველოს სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი გმირების მამაცობა. დღეს 6 დეკემბერს უკრაინის შეიარაღებული ძალების დღეს უკრაინისა და საქართველოს გმირების ქუჩების გახსნა იქნებოდა კარგი შესაძლებლობა, რომ პატივი მიგვეგო ყველა იმ უკრაინელი და ქართველი ჯარისკაცებისთვის, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის დაზოგვის გარეშე იცავდნენ ჩვენს ქვეყნებს საერთო მტრისაგან, რუსეთის ფედერაციისაგან. Ucrainii საქმეთა დროებით ირწმუნებული ამბობს, რომ უკრაინული მხარე შეშფოთებულია და უარყოფს ნებისმიერ ბრალდებას საქართველოს ომში ჩართვის მცდელობასთან დაკავშირებით. Ჩვენ უარყოფთ უკრაინის წინააღმდეგ ნებისმიერ ბრალდებას საქართველოს რუსეთის ფედერაციასთან ომში ჩართვის მცდელობასთან დაკავშირებით. ძალიან შეშფოთებულები ვართ საქართველოს შიდა პოლიტიკაში ამ თემაზე მუდმივი ბრალდებებითა და სპეკულაციებით. Andrei Kasianovma საქართველოში უკრაინის ელჩის დანიშნაზე ისაუბრა. Მისი თქმით, საქართველოში უკრაინის ელჩის დანიშნვის პროცესი სავარაუდოდ 2023 წლის თებერვლის დასაწყისში დასრულდება. Საქართველოში უკრაინის ახალი ელჩის დანიშნვის საკითხი შესაბამისი შიდა სახელმწიფოებრივი აქტის მომზადების ეტაპზეა, რომლის შედეგებს ჩვენ ყველა ერთად გავიგებთ უკრაინის პრეზიდენტის ღია ბრძანებიდან. ამასთან გასათვალისწინებელია კალენდარული და ფინანსური წლის დასასრული, რაც უკრაინაში უკიდურესად მძიმე ვითარების პირობებში დამატებით დროსა და ძალისხმევას მოითხოვს შესაბამისი ღონისძიებების მოსამზადებლად. ჩვენ ველით, რომ ეს პროცესი დასრულდება 2023 წლის თებერვლის დასაწყისში. Energetikul infrastrukturaze Rusetis mier ganxortsielebuli masiuri saraketo tavdeskhmis shedegad Ukrainis zogierti energoblokik gaitisha. Rusulma zalebma tsukhel Zaporozhyes gareubnebi dabombes. Trischurvebis shedegad shvidobiani mosakhleobis sakhlebi ganadgurda. Ucrainis prezidenti ambobs, rom rusebma gasuli dghis ganmavlobashi Ukrainashi 70 raketa gaushves, tumtsa Ukrainis haersatsinaagmdego tavdatsvis sistemam akedan 60 chamuagdo.
Revandeli Sarakete, șetevit ruset, ma Budapeștis memorandum, siubili Agnișna. Am documentis bedip asuhobs beor actualul, kitvas rusetis șesahe. Am teroristeptan holod ragacis helmut eram șuidoba sarmoitas. Isini auciliblat darvoven mattan mihceul șetahmebas. Rusetis suishosi usaptoibis raime elementis datmoba ahla omsnișnaus. Șuidobas mholod rusuli teroristul ni șesazleblobebis demontaje, ciuenicola teritorii scatavis suplebatam kulelebis pasuhis kebaši miceba moutans. Memgeranum ciuenamas mivahcev. Oveli ciamogdebuli rusuli raketa haris concretul imtkicebuleba imisarum. Terorist amartheba șesazlebelia. Dres Ucraina și șeiere rebuli zale bizdriari nișneba Volodimir Zelenskim samhedroebs video miuțuna da kwerni samsahuristuis madloba gada uhada. Moguianebit prezidenti Zelenski prontis khazze chavida da Ukrainis sheyeregebul zalebs profesiuli dghe aktiuri saumari mokmedebebidan daakhloebit 50 kilometri manzilidan miulotsa. Volodymyr Zelenskim video mimartva Donetskis olkis khalak Slavyanskis shesasrultan chatsera. Panovo ofitseri, serjanti, soldati, shanovni viskovi slujbovci. Zvirpaso ofitserebo, serjantebo, jariskatsebo da veteranebo, sheiaregebuli zalebis dghes kilotsavt. Aseve arazdros vivitsqebt chven dagupul gmirebs, romlebmats Ukrainisvis brzolashi sitsotsxle gasts'ires. Zvirpaso jariskatsebo da mtsvelebo, ukve 30 tsleuli, 9 tseli, 9 tve da 295 dghia, samshoblo sitsavt. Dghes Donetskis olkhshi frontis tsinakhazze sabrzolo mokmedebebis zonashi var, sadats chvens jariskatsebs shevkhdebi. Dghes qvela khedavs ra sheuzliat chvens ჯარისკაცებს ყველა ხედავს როგორ ებრძვიან ისინი მსოფლიოს სიდიდით მეორე არმიას. Დიდი მადლობა თქვენს მშობლებს რომ გმირებად და ღირსეულ ადამიანებად გაგზარდეს. მთელი უკრაინა თქვენს სახლებში დაბრუნებას ელოდება. ჩვენს გამარჯვებას უკრაინის დედაქალაქში მაიდანზე დაცული ცის ქვეშ მშვიდობიან გარემოში ერთად შევხვდებით. მაიდანი ჩვენი შეხვედრის გზა კი ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაციაზე გადის. დიდი მადლობა იმისთვის რაც გააკეთეთ, რასაც აკეთებთ და რასაც გააკეთებთ. ჩვენ გავიმარჯვებთ. Ucrainul ჯარისკაცებს შეიარაღებული ძალების დღეს სპეციალური ვიდეო მიმართვით ულოცავს უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალი ვალერი ზალუჟნი. მისი თქმით, ამ დღეს პირველ რიგში დაღუპულ ჯარისკაცებსა და მათ ოჯახებზე ფიქრობს. Дорогі солдати, сержанти, офіцери. Zvirpaso ჯარისკაცებო, სერჟანტებო და ოფიცრებო, შეიარაღებული ძალების თანამშრომლებო და ვეტერანებო, ვამაყობ რომ თქვენთან ერთად ვემსახურებით ჩემს სახელმწიფოს, ვამაყობ რომ ამ რთულ დროს ვარ თქვენი მთავარსარდალი. ჯერა თითოეული თქვენგანის და ჩვენი გამარჯვების. გულწრფელად გილოცავთ უკრაინის შეიარაღებული ძალების დღეს. დაჭრილ ჯარისკაცებს სწრაფად გამოჯამრთელებას ვუსურებთ. ყველას, ვინც შეიარაღებული ძალების რიგებშია, ძალა და გამძლეობა, შთაგონება და სიხარული, გამარჯვებული მსოფლიო. დიდება უკრაინის შეიარაღებულ ძალებს, დიდება უკრაინას. ეს არის მეომრების გზა, ადამიანების გზა, რომლებსაც აქვთ გამბედაობა და ღირსება, აირჩიონ თავისუფლება, სავსეა სისხლით, სავსეა ტანჯვითა და ტკივილით, მაგრამ სწორედ ის წაგვიყვანს წინ გამარჯვებისკენ. ამ გზაზე არ რჩება ადგილი შიშისა და სასოწარკვეთის, ყოველდღე იმის გაცნობიერებით, თუ რაფას ვიხდი თავისუფლებისთვის. მუშთს ვკრავ, რათა მქონდეს ძალა, დავამარცხო აგრესორი და მოუსპო სურვილი, ოდესმე მომავალში ხელყოს ჩვენი თავისუფლება. Ucrainis შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ინფორმაციით, ბოლო ერთ დღეში უკრაინელებმა 3 თავდასხმები 7 დასახლებულ პუნქტში მოიგერიეს. რუსეთმა ომში უკვე 92200 ჯარისკაცი დაკარგა. განადგურებულია რუსეთის 2929 ტანკი, 5905 ჯავშან ტექნიკა, 1915 საარტილერიო სისტემა და სხვა სამხედრო ტექნიკა. Რუსეთის ტერიტორიაზე კურსკის აეროდრომზე აფეთქება გამთენიისას მოხდა დრონის თავდასხმის შედეგად. ნავთობის საცავი აფეთქდა, ამის შესახებ კურსკის რეგიონის გუბერნატორმა რომან სტაროვოიტმა განაცხადა. Კურსკის აეროდრომის რაიონში დრონის შეტევის გამო ნავთობის საცავი აფეთქდა. დაშავებულები არ არიან. მიმდინარეობს ხანძრის ლოკალიზება. ადგილზე სპეცსამსახურები მუშაობენ. დღეს დილით ჩავატარე ანტიტერორისტული კომისიის სხდომა. მივიღეთ გადაწყვეტილება ტერორისტული საფრთხის ყვითელი დონე კიდევ 15 დღით გავაგრძელოთ. Კურსკის აეროდრომზე ხანძრის კადრები მედიაშიც გავრცელდა. თვითმხილველების თქმით, ხანძარი იმდენად მასშტაბური იყო, რომ ის ქალაქის რამდენიმე რაიონიდან ჩანდა. კურსკის რეგიონი უკრაინის სუმის ოლქს ესაზღვრება. კურსკის აეროდრომი რიგით მესამეა რუსეთის ტერიტორიაზე, სადაც ბოლო ორ დღეში დრონებით შეტევა განხორციელდა.
Orșabat stilit ucrainului upilotos sapreni aparate vitavzde eschnen rusetis or samhedro aerodroms prontis hazidan asobit kilometrši riezenis mahlublat diegelovos aerodroms etavdeshmis shedegat daigupa sami jariskaci de daic raotri holo engelsis aerodroms eapetkebam daziana ori bombdamșeni tvitmprinavi. Rusetis tavdatsvis sam-ministrom Gushin Sagamos ganatskhada rom mat aerodromebze sheteba ukrainuli dronebit miitanes. Am informatsias ukrainuli mkhare ar uarqobs. Dasavluri media, ekspertebi da spetssamsakhurebi amboben rom rusetis sighrmeshi aerodromebis apetkeba omis akhal etapze gadasvlas nishnavs. Engelsis aerodromi ukrainis sazghvidan 600 kilometrit aris dashorebuli. Am საკითხზე წერს ბრიტანული დაზვერვა საკუთარ ანგარიშში და აღნიშნავს, რომ ასეთი აფეთქებები რუსეთის სამხედრო ობიექტების დაცვაში ყველაზე დიდი წარუმატებლობაა ომის დაწყების შემდეგ. ენგელსის ბაზა რუსეთის დასავლეთში რუსული შორეული ავიაციის მთავარი ოპერატიული ბაზაა და აქ 30 ბომბდამშენია ბაზირებული. ეს თვითმფრინავები რუსეთის ბირთვული ფარის ნაწილია და უკრაინაზე თავდასხმისთვის გამოიყენება. Am თემას უძღვნის სტატიას ბრიტანული გარდიანიც. Როგორც ჩანს, უკრაინა მიპოვა გზა ასაფრენ ბილიკებზე სტრატეგიული რუსული ტუ 95 და ტუ 22M ბომბდამშენებზე შეტევისათვის. ოქტომბრიდან მოყოლებული კრემლმა ეს სტრატეგიული ბომბდამშენები უკრაინის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის ეტაპობრივი განადგურების მიზნით გამოიყენა, რის გამოც მილიონობით ადამიანი ზამთარში სითბოსა და ელექტროენერგიის გარეშე რჩება. Არსებობს ვარაუდი, რომ კიევმა შეიმუშავა თავდამსხმელი დრონი, რომლის მანძილი 1000 კილომეტრია. Გასული თვის ბოლოს უკრაინელმა ჯარისკაცმა თქვა, რომ ეს იარაღი უკვე გამოიყენეს რუსი სამხედროების წინააღმდეგ. Თუ ეს მართალია, მაშინ ეს ნიშნავს, რომ რუსეთის ევროპული ნაწილის უმეტესი ტერიტორია ახლა უკრაინელი სამხედროების ხელმისაწვდომი არეალია. Ეს ნიშნავს, რომ მოსკოვის უპირატესობა, რომლითაც აქამდე სარგებლობდა, საკრუიზო რაკეტების უსაფრთხოდ გაშვება რუსეთის სიღრმიდან საფრთხეშია. Გამოცემა წერს, რომ ვოლოდიმირ ზელენსკის მთავრობა იყენებს საკუთარ ტექნოლოგიებს სპეცოპერაციების ჩასატარებლად, მათ შორისაა ოქტომბერში ყირიმის ხიდზე აფეთქება და აპრილში კრეისერ მოსკვას განადგურება, რომელსაც როგორც კიევი აცხადებს, თავს დაესხნენ უკრაინული ნეპტუნის რაკეტები, თუმცა რუსეთი ამას არ აღიარებს. Ორივე დამამცირებელი დარტყმა იყო რუსი სამხედროებისთვის, შეიძლება სხვა სიურპრიზებიც გველოდეს, პროგნოზირებს გარდიანი. Mihail Saakashvili-ს რეანიმაციულ განყოფილებაში გადაყვანის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. Ამის შესახებ ვივა მედის კლინიკურმა დირექტორმა ზურაბ ჩხაიძემ განაცხადა. Მისი თქმით, მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა სტაბილურია. ჩხაიძე ასევე ამბობს, რომ ყოფილი პრეზიდენტის მკურნალობა გრძელდება. ვივა მედის კლინიკური დირექტორის თქმით, Saakashvili-ს მხოლოდ წნევის ცვალებადობა აღენიშნებოდა. Ზურაბ ჩხაიძე ამბობს, რომ სჯავრდებული ექს-პრეზიდენტი არასრულფასოვნად იკვებება. Ეს არ არის სწორი ინფორმაცია. Მე არ ვიცი, საიდან გავრცელდა ეს ინფორმაცია, ან ვინ ავრცელებს ამ ინფორმაციას. Მდგომარეობა არის მისი სტაბილური, საცოცხლო პარამეტრებიც არის სტაბილური, შესაბამისად გრძელდება მკურნალობა. Წაქცევის არ ყოფილა ეპიზოდი იყო. Უმნიშვნელო წნევის ცვალებადობა მხოლოდ და მხოლოდ. Მკურნალობა არის რთული პროცესი, ძალიან ბევრია დამოკიდებული პაციენტზეც. Ამიტომ კვებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, იკვებოს სრულფასოვნად და უნდა ითქვას, რომ არ იკვებება სრულფასოვნად. Pacientii იკვებება იღებს მხოლოდ მისთვის სასურველ საკვებს და ისიც მისთვის სასურველ დღეებში. Ყოველდღიურად არა. Ეს არ ნიშნავს, რომ ალბათ არ. Თუ ასე გაგრძელდა და შერჩევით იკვება შერჩევით დღეებში, შერჩევით პერიოდში, მაშინ იძულებული ვიქნებით გამოვიყენოთ ზონდით კვებას. Რეანიმაცია გვაქვს 25 საწოლზე ყველაფრით უზრუნველ ყოფილი, მაგრამ მისი პარამეტრები არ არის, პარამეტრები არ შეესაბამება სარეანიმაციო პარამეტრებს. Ანუ ჰემოდინამიკური მაჩვენებლები, არტერიული წნევის მაჩვენებლები, სუნთქვის პარამეტრები არ არის სარეანიმაციო. საქართველოს მესამე პრეზიდენტის დედის გიული ალასანიას განცხადებით, მიხეილ სააკაშვილს ბოლო ერთი კვირა ჰემოგლობინის მაჩვენებელი დაბალი აქვს. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს რეანიმაციაში გადაყავთ. Ეს იყო მცდარი ინფორმაცია, მცდარი ინფორმაცია. Ეხა რაც შეეხება მის წაქცევას, ეხა რამდენიმე დღის წინ მართლაც ჰქონდა ეს დალურჯებული. Ეს
bolus da bolus, îți trăi ușor smas, ha dugem anamrul, ăsta e că cam te liadam în cele bătăcere, ce e că mi-i scăvei băs, iscera ro uar sabops. Ver იყვებება, ვერ იღებს საკვებს, უჭირს. Მიხალ სააკაშვილის სასამართლო 9 დეკემბერს ჩაინიშნა პროცესის საქალაქო სასამართლოში 13 საათზე დაიწყება. Სასამართლოზე ადვოკატების შუამდგომლობას განიხილავენ, რომლებიც ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე მესამე პრეზიდენტისთვის სასჯელის გადავადებას ან მისგან სრულად გათავისუფლებას ითხოვენ. Naționalurii Mozdreobis თავმჯდომარე Nica Melia, მესამე პრეზიდენტის სასჯელის გადავადების საკითხზე სასამართლო პროცესის ჩანიშვნას ეხმაურება და პარტიის წევრებს სამოქმედო გეგმისა და პოზიციების შეჯერების თაობაზე მიმართავს. Ამის შესახებ Melia სოციალურ ქსელში წერს. Მეგობრებო, Mihail Saakashvili-ს სასამართლო პროცესი ჩაინიშნა 9 დეკემბერს 13 საათზე. Ამ ეტაპზე ერთიანი და კონსოლიდირებული მოქმედება გადამწყვეტია. Არაფერია იმაზე მნიშვნელოვანი, რომ ამ პროცესს ხელი შევუწყოთ ჩვენი ერთობითა და თანამშრომლობით, როგორც ერთმანეთს, ისე დაცვის მხარესა და Mihail Saakashvili-ს ოჯახს. Შესაბამისად, გთხოვთ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებს, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატებს, პარტიის სამდივნოს წევრებს, შევხვდეთ ხვალ 12 საათზე ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში. Rata განვიხილოთ უახლოესი დღეების სამოქმედო გეგმა და შევაჯეროთ პოზიციები. Ოცდაათზე მეტი ყოფილი ქართველი დიპლომატი Mihail Saakashvili-ს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებისა და მის საზღვარგარეთ გადაყვანასთან დაკავშირებით საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართავს. Მიმართვეს სოციალურ ქსელში ზურაბ ჭიაბერაშვილი ავრცელებს. Წერილში დიპლომატები საერთაშორისო საზოგადოებისგან ითხოვენ Saakashvili-ს დღევანდელ მდგომარეობაზე, რაც შეიძლება მკაცრი რეაგირება მოახდინონ. Წერილი ევროკავშირს, ნატოს, ევროპის საბჭოს, ეუთოს და მათ საპარლამენტო ორგანოებს, ასევე მთავრობებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს გაექსოვნა. Დიპლომატები წერენ, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობის სწრაფი გაუარესების ფონზე ამერიკელი სამედიცინო ექსპერტების დამოუკიდებელმა ჯგუფმა გამოაქვეყნა ჩატარებული ანალიზებისა და კვლევის შედეგები, რაც ავლენს პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართ ადამიანის უფლებების მძიმე დარღვევებს, მათ შორის წამებასა და მძიმე ლითონით მოწამვლას. Ჩვენ ყოფილი ქართველი დიპლომატები ამ წერილით უკიდურესად საგანგაშო საკითხზე მოგმართავთ. Მას შემდეგ რაც 2021 წლის ოქტომბერში Mihail Saakashvili დააკავეს, პრეზიდენტ Saakashvili-ს ფიზიკური და ფსიქიკური მდგომარეობა საგრძნობლად გაუარესდა. Ბოლო პერიოდში ჩატარებული კვლევები ადასტურებს, რომ ახლა მას აქვს პატიმრობით გამოწვეული ფსიქოლოგიური, ნევროლოგიური, ორთოპედიული და კუჭნაწლავის დაავადებები, რომლებიც განუხრელად დაუარესებს მის მდგომარეობას. Ამასთან მედიკოსთა ჯგუფმა პრეზიდენტ Saakashvili-ს ორგანიზმში აღმოაჩინა დარიშხანისა და მძიმე ლითონების, მათ შორის ვერცხლისწყლის კვალი. Ამიტომ ექსპერტები მკაცრ რეკომენდაციას უწევენ მის სასწრაფო გადაყვანას სამედიცინო დაწესებულებაში შეერთებულ შტატებში ან დასავლეთ ევროპაში, როგორც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ბოლო რეზოლუციით დადგინდა. Mihail Saakashvili დღევანდელი რეჟიმის პოლიტპატიმარია. Ის უნდა გათავისუფლდეს, როდესაც საქართველო ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მოპოვებას ცდილობს, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ევროპ მთელი უსაფრთხოება საფრთხის ქვეშაა, მოვლენათა დღევანდელი განვითარება აბსოლუტურად მიუღებელია. Ჩვენ ყოფილ ქართულ დიპლომატებს გსურს საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება მივიპყროთ და მოვუწოდებთ შესაბამის მთავრობებს, საერთაშორისო ორგანიზაციებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს დღევანდელ მდგომარეობაზე, რაც შეიძლება მკაცრი რეაგირება მოახდინონ. Ucrainii საელჩოს ინფორმაციით საქართველოს საგარეო უწყებამ Andrei Kasianov-თან დღეს დაგეგმილი შეხვედრა გააუქმა. Ინფორმაციას Ucrainii საელჩოს პრესსამსახური ადასტურებს. Საგარეო საქმეთა სამინისტროს არ განუმარტავს, რატომ გააუქმდა შეხვედრა. Როგორც Andrei Kasianov-მა დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, უკრაინული მხარე შეშფოთებულია უკრაინის მოქალაქის Mihail Saakashvili-ს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებით. Რწმუნებულის თქმით, ის ამ საკითხის დაყენებას საგარეო საქმეთა სამინისტროში დღეს ჩანიშნულ სამუშაო შეხვედრაზე აპირებდა. Მე პირადად არაერთი შეხვედრა გავმართე სამედიცინო ცენტრ ემპათიის ხელმძღვანელობასთან, ასევე Mihail Saakashvili-ს ადვოკატებთან. Ამასთან 2022 წლის 2 დეკემბერს Mihail Saakashvili-ს ეწვია საელჩოს საკონსულო თანამდებობის პირი, რის შესახებაც ოპერატიულად ვაცნობეთ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას. ამ საკითხს დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართულ სამუშაო შეხვედრაზე პირადად დავაყენებ. Მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ უკრაინული მხარე გააგრძელებს ყველა საკონსულო და სამართლებრივი ზომების მიღებას უკრაინის მოქალაქეების
მოქმედების მათ შორის მიხეილ სააკაშვილის კანონიერი უფლებებისა და ინტერესების დასაცავად. Ევროკავშირის მისიის წარმომადგენლები პარლამენტში პოლიტიკურ ჯგუფებს შეხვდნენ. Მთავარი თემა ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულების საკითხია. Პოლიტიკოსები მათ საკუთარ მოსაზრებებს აცნობენ, თუ სათხედავენ ყველაზე დიდ ხარვეზებს და ჩავარდნებს და რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ პრიორიტეტები სრულყოფილად იყოს შესრულებული. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების შეფასებით ყველაზე საკვანძო პუნქტი მართლმსაჯულების საკითხია. Ჩვენ მთავარი აქცენტი გავაკეთეთ მართლმსაჯულების სისტემაზე და ჩვენი აზრით რა არის გამოსავალი. Მოისმინეს ჩვენი პოზიციები, როგორც სახალხო დამცველის შესახებ მიმდინარე პროცესზე, ესე მართლმსაჯულებაზე, მათ შორის იუსტიციის საბჭოს დანიშნვის პროცესზე. ეს საკითხები იყო, რომელიც მათ დღეს ყველაზე მეტად აინტერესებდა და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვეს იმას, რომ საქართველოს დღეს არ უშველის პატარ-პატარა კოსმეტიკური ცვლილებები, საქართველოს ჭირდება ძლიერი გამბედავი რეფორმები იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრების წესი და საზოგადოების მოწყობის წესი დაემსგავსოს ევროპულს, რათა ჩვენ თავისუფლად მოვხვდეთ შესვლა ევროკავშირში. ჩვენ მუდმივად გვაქვს შეხვედრები ევროკომისიის წარმომადგენლობასთან, რაც გულისხმობს 12 რეკომენდაციის გარშემო იმ ვალდებულებების შესრულებას, რომელიც ეკისრება ხელისუფლებას პირველ რიგში და საქართველოს პარლამენტს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ესეთი ინფორმაციის გაცვლა არის ძალიან მნიშვნელოვანი და გარდა ამისა ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან მძიმე სიტუაციაზე, რომელიც აქვს მიხეილ სააკაშვილს. Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ყალბი დოკუმენტების გამოყენების გზით დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების მოტყუებით დაუფლებისა და სამსახურებრივი გულგრილობის ფაქტზე სისხლის სამართლებრივი დევნა ხუთი პირის მიმართ დაიწყო. Ერთი ყოფილი მოხელია. Გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულმა 2021 წელს ცხეთა მთიანეთში ყალბი დოკუმენტების გამოყენებით ცრუმოწმეების დახმარებითა და მუნიციპალიტეტის თანამშრომლის მიერ სამსახურებრივი მოვალეობების არაჯერ ვანის შესრულების შედეგად მოტყუებით დაირეგისტრირა 4180 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ორი ნაკვეთი, დანაშაული 6-დან 9 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულმა 2021 წელს ცხეთა მთიანეთის რეგიონში ყალბი დოკუმენტების გამოყენებით ცრუმოწმეების დახმარებითა და მუნიციპალიტეტის თანამშრომლის მიერ სამსახურებრივი მოვალეობის არაჯეროვანი შესრულების შედეგად მოტყუებით დაირეგისტრირა 699763 ლარის ღირებულების 4180 კვადრატული მეტრი ფართობის მქონე ორი მიწის ნაკვეთი. ბრალდებულის მხრიდან ასევე ადგილი ჰქონდა ყალბი დოკუმენტების გამოყენებით დამატებით 499516 ლარის ღირებულების 6387 კვადრატული მეტრი ფართობის ორი მიწის ნაკვეთის რეგისტრაციის მცდელობის ფაქტს, რაც აღკვეთილი იქნა საგამოძიებო მოქმედებების ოპერატიულად და ეფექტურად განხორციელების შედეგად. Თავდაცვის ატაშეების ასოციაციის ყოველწლიური გეგმის ფარგლებში საქართველოში აკრედიტებული ნატოს წევრი ქვეყნების სამხედრო ატაშეები თავდაცვის უწყების ნატოს სტანდარტებით ტრანსფორმაციის პროცესსა და სამომავლო გეგმებს ეცნობიან. Დიპლომატებს თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილემ ბრიგადის გენერალმა ირაკლი ჭიჭინაძემ უმასპინძლა. შეხვედრაზე ნატოს წევრი ქვეყნების სამხედრო ატაშეებს მიმდინარე წლის განმავლობაში ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისა და განმტკიცების მიზნით განხორციელებული პროექტები და რეფორმები გააცნეს. თავდაცვის უწყების წარმომადგენლებმა მოწვეულ სტუმრებს მომავალი წლის განმავლობაში დაგეგმილ ღონისძიებებზეც მიაწოდეს ინფორმაცია. თავდაცვის ძალების გენერალური შტაბის ოფიცრებმა წარმოადგინეს ბრიფინგი, მოხსენებები მიმდინარე წელს თავდაცვის ძალებში ჩატარებული და განხორციელებული სამუშაოების შესახებ. განხილული იქნა კონკრეტული საკითხები, დეტალები და რა თქმა უნდა ეს პროექტები, რომელსაც ჩვენ ერთად ვახორციელებთ ჩვენ ნატოელ კოლეგებთან, როგორც ომხრივ, ასევე მრავალმხრივ ფორმატებში. მინდა მადლობა გადავუხადო ქართულ პარტნიორებს დღეს გამართული შეხვედრისთვის და საქართველოს თავდაცვის ძალების განვითარების გეგმების გაცნობისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები და ნატოს სხვა წევრი ქვეყნები მჭიდროდ თანამშრომლობენ საქართველოს თავდაცვის ძალებთან, რაც ხელს უწყობს ეროვნული თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერებას, რაც უზრუნველყოფს ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვას, მოუთმენლად ველით არსებული თანამშრომლობის კიდევ უფრო გაძლიერებას.